არა, კიდე ერთხელ უნდა აღვნიშნოთ, რომ ძალიან ლამაზი იყო ნიკო და ძალიან უხდებოდა ეს კაბა. პრინციპში მამაკაცებს ვურჩევ, რომ იფიქრონ ამ საკითხზე, იმიტომ რომ საქართველოს კაბა ისე უხდება, რომ მართლაც ერთხელ რომ სიგნამდვილეში ჩაიცვას, ძალიან კარგი იქნება. მოკლედ, გადავიდეთ სხვა თემებზე, კონკრეტულად კულტურის სიახლეებზე და ახალი გამოცემის შესახებ მოგითხრობთ, რა უნდა იცოდეს ყველამ თავისუფალ სამყაროში რუსეთის შესახებ, ასე ქვია წიგნს, რომლის პრეზენტაციაც კულტურის და ძეგლთა დაცვის სამინისტროში შედგა. გამოცემის ავტორი ივანე ნანუაშვილია, რომელიც ჯარისკაცი გახდა და რუსეთზე როგორც იმპერიალისტურ სახელმწიფოზე უშუალო გამოცდილებითაც წერს. თუმცა პირველ რიგში ეყრდნობა ისტორიას დაწყებულ ჩინგის ხანიდან შემდეგ ივანე მრისხანეს მოგვიანებით ნაპოლეონის და ჰიტლერის პერიოდებამდე. 1921 წელს მონაწილეობდა საქართველო რუსეთის ომში, სხვა ჯარისკაცებთან ერთად ის მოგვიანებით დასავლეთში ემიგრაციაში გაყვა დამოუკიდებელი საქართველოს მთავრობას. გენიალური წიგნი პოლიტიკასა და ისტორიაზე და ყველას ურჩევ სულ რამდენიმე დღეში ის მოიპოვოს, წაიკითხოს ჩვენ წიგნის მაღაზიებში. ეს წიგნი ასევე დაუბეჭდეთ თავიდან ინგლისურადაც და ინგლისურიანად კითხველს, ანუ ევროპელ და დანარჩენ მსოფლიოს კითხველსაც ბუნებრივია ექნება საშუალება, რომ საქართველოს მაღაზიებში ეს ჩვენი თანამემამულის მიერ დაწერილი წიგნი წაიკითხოს. წიგნი მნიშვნელოვანია რამდენიმე თვალსაზრისით. პირველი იმით, რომ ეს არის ქართველი ავტორის ამ თემაზე დაწერილი ერთადერთი წიგნი ემიგრანტი ავტორისა. როგორც წესი ემიგრაციაში სულ სხვა ტიპის წიგნები იწერებოდა სხვა თემებზე. შემდეგ მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი ის არის, რომ ძალიან ღრმა ანალიზია და ესეთი ღრმა ანალიზი არამხოლოდ ვთქვათ ივანე ნანუაშვილის გან არის სრულიად საოცარი, არამედ ნებისმიერი ავტორისგან. ამ წიგნში მოყვანილი ფაქტები და ისტორიები არის არა ბელეტრისტიკა, არამედ ეს არის დოკუმენტურად არის დადასტურებული ამ ფაქტების არსებობა. საინტერესო იმდენად, რამდენადაც ეს წიგნი ძალიან ცოტაა საბჭოთა კავშირის შესახებ, მე რომ ქართულად საერთოდ ცოტაა ეგეთ წიგნი საბჭოთა კავშირის შესახებ და რუსეთში სწორ ბოლო დროინდელ მოვლენებს გამო ეს წიგნი არ კლავ აქტუალური.